შტატებში საპრეზიდენტო არჩევნებამდე 20 დღეა დარჩენილი. COVID დიაგნოზისა და 3-დღიანი მკურნალობის კურსის გავლის შემდეგ დონალდ ტრამპი ხალხმრავალ საარჩევნო კამპანიას განაგრძობს. დემოკრატიული პარტიის კანდიდატი ჯო ბაიდენი კი მის რესპუბლიკელ კონკურენტს რეიტინგებში მნიშვნელოვნად უსწრებს. ქვეყანაში შექმნილი წინასაარჩევნო გარემოს და მოლოდინების შესახებ დემნა დევდარიანი ისაუბრებს ვაშინგტონიდან. სამკვირაში შეერთებულ შტატებში გადაწყდება თუ ვინ შევა იმ შენობაში, რომელსაც ჩემს ზურგს უკან ხედავთ. წინასაარჩევნო რესპუბლიკური და დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები ერთმანეთს ადანაშაულებენ ამ მრჩეველზე ზეწოლაში. მაგალითად, ტეხასის შტატის გუბერნატორის გადაწყვეტილებით შტატის ფარგლებში შემცირდა საარჩევნო უბნების რაოდენობა, რაც აიძულებს ტეხასელებს შორმანძილზე მოგზაურობას და საარჩევნო უბნებთან ხმის მიცემის მიზნით საათობით რიგში დგომას. პარალელოდ კი საპრეზიდენტო კანდიდატები გრძელებენ საკუთარ წინასაარჩევნო კამპანიას და აწყობენ ხალხმრავალ შეხვედრებს საკუთარ ამომრჩევლებთან. მაგალითად, პრეზიდენტმა ტრამპმა გუშინ პენსილვანიაში გამართა შეხვედრა საკუთარ ელექტორატთან. ეს არის ერთ-ერთი ის შტატი, რომელიც გადაწყვეტს არჩევნების ბეჭს 3 ნოემბერს. ჯო ბაიდენი, დემოკრატიული პარტიის კანდიდატი კი აგრძელებს საკუთარ საკმაოდ მდგრად საარჩევნო კამპანიას. მან გუშინ შეხვედრა გამართა ფლორიდაში და შეეცადა, რომ ხანდაზმული ფლორიდელების გული მოეგო. თუ ბაიდენი გაიმარჯვებს, ესე იგი ჩინეთი და ის სხვა ქვეყნები გაიმარჯვებენ, რომლებმაც გაგუძარცვეს, მაგრამ თუ კი პენსილვანია გაიმარჯვებს, ესე იგი ამერიკა გაიმარჯვებს. ეს ძალიან მარტივია. წლების განმავლობაში ეგოისტური და კორუმპირებული პოლიტიკური კლასი ღალატობდა პენსილვანიისა და ჩვენი ქვეყნის ხალხს. ეს თქვენიცით. კარიერული პოლიტიკოსები, როგორიც ჯო ბაიდენია, თქვენ გატყუებდნენ, შეურაცხყოფდნენ, გაჰქონდათ თქვენი სამუშაო ადგილები ჩინეთსა და უცხო ქვეყნებში. დონალდ ტრამპის პრეზიდენტობა იმ ფაქტზე მეტყველებს, რომ მისი ყურადღების ცენტრში არასდროს ხვდებოდა საკითხები, რაც მნიშვნელოვანია. ის არასდროს ყოფილა ფოკუსირებული თქვენზე. მის მიერ პანდემიის მართვა იყო ექსცენტრიული და არამდგრადი, ისევე როგორც მისი პრეზიდენტობა. დონალდ ტრამპს არამხოლოდ საქმის კეთების სურვილი არ ჰქონდა, არამედ მას არ აინტერესებს რეალური დახმარების აღმოჩენა თქვენთვის. ერთ-ერთი ბოლო გამოკითხვის შედეგებით, რომლის ავტორებიც გამოცემა Guardian-ი და Opinion Research-ი არიან, პრეზიდენტი დონალდ ტრამპი 17%-ით ჩამორჩება რეიტინგში ჯო ბაიდენისაც უპრეცედენტოდ დიდი სხვაობა კანდიდატების რეიტინგებს შორის. გამოკითხვა ამერიკელთა 57% აპირებს, რომ ხმა ჯო ბაიდენს მისცეს, 40% კი მხარს დონალდ ტრამპს უჭერს. ასევე კვლევის მიგნებაა ის, რომ ამომრჩეველთა მსგავსი განწყობა განაპირობა ბოლო დროს განვითარებულმა მოვლენებმა, მათ შორის უზენაესი სასამართლოს მოსამართლის გარდაცვალებამ და ახალი მოსამართლის არჩევის პროცესმა, ასევე დონალდ ტრამპის კრახმა პირველ საპრეზიდენტო დებატებში და თეთრ სახლში კორონავირუსის აფეთქებამ. მიუხედავად იმისა, რომ დონალდ ტრამპი ქრისტიანია, ის არ არის კარგი საპრეზიდენტო კანდიდატი. მისი პრეზიდენტობის ფარგლებში ჩვენ 200,000-ზე მეტი COVID გარდაცვლილი გვყავს. ფიქრობ, რომ არც ტრამპსა და არც ბაიდენს არ ადარდებთ ეს ქვეყანა ძალიან დიდი სიფრთხილით ვუყურებ ამარჩევნებს, რადგან არც ერთი ლიდერი ხალხს არ წარმოადგენს. ისინი საკუთარ თავს წარმოადგენენ. არ მოგატყუებთ, ვღელავ, რომ შესაძლოა არ გქონდეს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რისი ნიშნებიც უკვე არსებობს. გულისხმობ ამომრჩევლებზე ზეწოლას, განსაკუთრებით შავკანიან და ლათინო თემებში. იმ რიტორიკასაც შიშით ვუყურებ, რომელიც თეთრი სახლიდან მესმის. ყველა ეს ნიშანი ჩემთვის შეშფოთების მიზეზია. საპრეზიდენტო არჩევნების ბეჭს შეერთებულ შტატებში 10 შტატი გადაწყვეტს, მიუხედავად იმისა, თუ ვინ მიიღებს ხმათა უმრავლესობას. არჩევნებში გამარჯვებული იქნება ის, ვინც დაემსახურებს საარჩევნო კოლეგიის 270 ხმას. მე ქრონიკის მაყურებელს შევახსენებ, რომ საპრეზიდენტო არჩევნები შეერთებულ შტატებში 3 ნოემბერს არის ჩანიშნული, თუმცა არსებობს დიდი ალბათობა იმისა, რომ შედეგები ვერ გავიგოთ იმავე ღამეს, რადგან ამ არჩევნებში ამერიკელთა უმრავლესობა ხმას ფოსტის გამოყენებით აძლევს, რაც თავის მხრივ აჭიანურებს ბიულეტენების დაცვლისა და შედეგების გამოქვეყნების დროს. Double